თუშები ახმეტისგან გამოყოფას და ცალკე თვითმართველი ერთეულის შექმნას ითხოვენ. მიზეზი გზის მოუგვარებელი პრობლემა, საძოვრებზე საიჯარო ქირის და ქონების გადასახადის გაძვირება. ერთ ჰექტარ საძოვარზე ადგილობრივები 25 ლარს იხდიან, ქონების გადასახადი 10 ლარია. სხვათაშორის თუშების მიერ გადახდილი გადასახადები ახმეტის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტის 35% შეადგენს. ახმეტისგან გამოყოფის მოთხოვნით შესაბამისი წერილით მთავრობას, პარლამენტის თავმჯდომარეს და სხვა სახელმწიფო უწყებებს თუშების სახელით ასოციაცია თუშმა მეცხვარემ უკვე მიმართა. Sopam Tivlishvili მოგიყვებათ. Თუშეთის სოფელი ჩიგლაურთა, ზღვის დონიდან 2000 მეტრი. ომარ წვერაიძე მცხრების სადგომში მზის ამოსვლამდე უნდა შერეკოს, რომ თოხლის მოწვლა მოასწროს. ამბობს, რომ დღე და ღამე სასწორებს, მაგრამ ფარის შენახვა მაინც უჭირს. მაინც ისე შემოვდივართ აქ. ოდა ივაბანოსავში სამა Sabiha tasa metri sima galizia, çöldü perevali kadın olsa söyleyeyim de, rastla zamtarşı yukhotse bat suhari, sana zamtarşı, e oriyim deneyim, bak perevalize yukhotse bat. Kadın oldu diyor artık, o da akkide kadar sakadi zaliyem bir evliyem tisa. Sayıt odram, şirak isa da tis kadar sakadi yeti ya. Es şu an imam papi dalat uhari suhari, Romeli sahip baba papama da güyto es, uke avarali. Ama isim tebi, ერთი რამდენიმე იმას შემოგვითვლით, რომ იქ ცხარი საერთოდ აღარ ელაბენი წელია. თუში მეცხვარე ახმეტის მუნიციპალიტეტის ყოფილი და ამჟამინდელი ხელისუფლების მუშაობით უკმაყოფილოა. მისი თქმით, გამგეობა მეცხვარეობის განვითარებისთვის არაფერს აკეთებს და მხოლოდ შემოსავლებით ინტერესდება. პრობლემების გადაჭრის ერთადერთ გზად თუშეთის თემის ახმეტიდან გამოყოფა მიაჩნია. ბოლო მეცხვარე რო ჯოხს მიაყუდებს კედელს, ანუ ცხარი აღარ ექნება, დამეთ ახმეტ, რომ იქ თუშეთის ისტორიას დამთავრდება. ზემო ომალოში აღარავინ კამათობს იმაზე, რომ თემის გამოყოფა აუცილებელია. კესელოს ციხესთან თავშეყრილი ადგილობრივები ყვებიან, რომ აქ დამოუკიდებელი თვითმართველობა ადრეც არსებობდა. თუშების შიდა საქმეებში მეფეები არ ერეოდნენ, შემოსავლებსაც თავად განკარგავდნენ და გასავლებსაც. ამასთან ერთად რუსეთთან გამავალი 100 კილომეტრიანი საზღვის დაცვის ფუნქციაც ჰქონდათ, რის გამოც მათ მენაპირეებსაც ეძახდნენ. Როცა ჩვენს პასუხისგებლობას ავიღებთ, ჩვენ სახელმწიფოსგან, ანუ ჩვენ ვიქნებით მეპატრონენი, აი ამის, ისევ ჩვენ ის დავიწყებული ეს მართველობის ეს კუნთოვანი სისტემა ისევ აგვიდგება, ანუ პასუხისგებლობა დავიბრუნოთ ისევ საკუთარ ტერიტორიებზე, ის მართვაზე, საკუთარ რესურსების მართვაზე, ისევ ავიღოთ პასუხისგებლობა, რომელიც აგვერთვა ჩვენ, არა? აქ უკვე იციან, რომ ადგილობრივი თვითმართველობის ახალი კოდექსი გამოყოფის შესაძლებლობას აძლევთ. ლევან გოგოთიძე ახმეტის მუნიციპალიტეტის საკრებლოს ახლად არჩეული წევრია. მის გარდა წარმომადგენლობით ორგანოში ამ იდეას კიდევ 5 დეპუტატი უჭერს მხარს. მოწინააღმდეგეებსაც უნდა მოუსმინოთ. Ჩვენ ვფიქრობთ ამაზე შევჯერდებით ეს მოწინააღმდეგეებიც, ისინიც ვინც დაუშვათ ამ იდეას მხარს უჭერს და 2017 წლისთვის ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნებისთვის მომზადებულები შევხვდებით. Შემი შულიშვილები არიან. ახმეტიდან გამოყოფას მეზობელ სოფელ დიკლოშიც ითხოვენ. 70 წლის ნადია ქითიძე ფიქრობს, რომ ამით დიკლო დაცლას გადაურჩება. სავსე იყო სოფელი, სავსე ზამთარშიც, ზაფხულშიც. სავსე იყო. მე აქ დაბადებული, აქ დაბადებული ვარ, აქ გაზრდილი ვარ. 13 წლის აწაველი კახეთში. არ ვიცოდი სად იყო კახეთი. აი გამსახცევად დაბადებული. აი მე ძალიან მინდა რომ დიკლო ამაღლდეს. ქვემო ალვანიდან დიკლომდე გზა დახრამულია. მეწყერსაში ზონაში კლდის ჩამოშლის საფრთხე მუდმივად არსებობს. აბანოს უღელტეხილზე 72 კილომეტრის გავლას 5 საათი სჭირდება. მოუწეს რიგები ეგზები. გუშინ წინ ამოვედით და ისეთი გზა გამოვიარე, რომ ნეტა არ ამოვსულიყავ, იმეთქი ვიფიქრე. ეს რო შეკეთებული ყოფილიყო, ხო შეიძლება გაკეთება რა. ორი დღე მერე ექცეოდეს, ასეთი გზები არ იქნებოდა. საძოვრებზე საიჯარო ქირის და ქონების გადასახადის გაძვირება. ასევე გზის პრობლემა, ეს ის ორი ძირითადი მიზეზია, რის გამოც თუშებს თავიანთი თემის გამოყოფა სურთ. შესაბამისი წერილით მთავრობას უკვე მიმართეს, მაგრამ პასუხი ჯერ არ მიუღიათ. იმ შემთხვევაში, თუ თუშეთის თემის მუნიციპალიტეტი შეიქმნება, კანონის დადგენილი წესის მიხედვით უნდა მოხდეს ადმინისტრაციული საზღვრების დადგენა. თუშები ადმინისტრაციული საზღვრის დადგენაზე უკვე მუშაობენ, თუმცა ამჟამად უკვე გარკვეულია, რომ ადმინისტრაციული ცენტრი სწორედ ქვემო ალვანია.
ეს დახვალისთვის კი არ ვაკეთებ ჩვენ ამას. ქვემო ალვანის მაჟორიტარ დეპუტატს ზურაბ მურთაზაშვილს თემის ადმინისტრაციული საზღვრების მონახაზი უკვე აქვს. ბახშირონი დარჩება საერთოდ მთლიან კახეთის ბურჯად, აი იმის ქვემოთ, სადაც თავდება სოფელ ზემო ალვანის ტერიტორიები. 92 წლის მიწის რეფორმის შედეგად ეს ყველაფერი ცნობილია და სადავო არაფერი არავის არ აქვს. და თულალის ყურიც, როგორც სხვა მუნიციპალიტეტის ერთეული და თუშებით და კახელებით დასახლებულით მოისურვებს ჩვენთან შემოერთებას და ალბათ ასე იქნება. მაშინ გამოდის, რომ ზეითა საზღვარი იქნება ბახტრიოდან ქვევითან სტორზე. მიუხედავად იმისა, რომ ახმეტის მუნიციპალიტეტის საკრებულოს წევრებისთვის თუშების პოზიცია ცნობილია, ისინი ამ საკითხზე ღიად არ საუბრობენ. არც თვითმმართველობის ახალი კოდექსის ავტორმა რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრომ გააკეთა განმარტება იმის შესახებ, რეალურია თუ არა თუშების მოთხოვნა და რა რისკებთან არის დაკავშირებული ახალი თვითმმართველი ორგანოს შექმნა ან გამოყოფა.